Მორიგი შეტევა ჟურნალისტებზე დაბასურამში ადგილობრივ ხელისუფლებასთან დაახლოებულმა პირებმა მეცხრე არხისა და თრიალეთის გადამღებ ჯგუფებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ცნობილია ინციდენტში მონაწილე პირის ვინაობა, ის ყოფილი მოჭიდავე ზურა ბლაბაძია. უშინ თრიალეთის გადამღები ჯგუფი დაბასურამში იყო და შარშანდელი წყალდიდობის შესახებ რეპორტაჟს ამზადებდა. მუშაობის დროს მათთან რამდენიმე ადგილობრივი მივიდა და ქვები დაუშინა. დეტალებით ჩვენი კორესპონდენტი გორიდან ნოდარ სხირტლაძე ჩაგვესტვება. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. თქვი რა არ გადის ისე რომ რეგიონში მომუშავე ჟურნალისტებზე თავდასხმის ფაქტები არ მოხდეს? ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა გუშინ დაბასურამში დაფიქსირდა, როდესაც თრიალეთის გადამღებ ჯგუფს ადგილობრივ ხელისუფლებასთან დაახლოებულ პირებმა ქვები დაუშინეს.